Ჩია თურის მუნიციპალიტეტში ადმინისტრაციულ შენობასთან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის პანდუსი მოეწყო. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან 9000 ლარი დაფინანსდა. მოგვიანებით შუშუმ პირებისადმი მიზღვნილი კვირაულის ფარგლებში იმერში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ, პირულმა მოადგილემ პაატა ნადირაძემ და გამგებელმა სულხან მახათაძემ ეტლით მოსარგებლე პირებს 13 სავარძელი გადასცეს. ორ შუშუმ პირს ეტლები იმერეთის გუბერნატორმა პირადად საკუთარ სახლებში მიუტანა. ჩია თურის კულტურის სახლში ასევე მოეწყო შუშუმ პირებ ის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა. ჩატარდა სპეციალური კონცერტიც. ღონისძიებას იმერეთის სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ესწრებოდნენ, რომლებმაც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლისგან საჩუქრები მიიღეს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის გადაწყვეტილებით შუშუმ პირებს 1000 ლარიანი ერთჯერადი დახმარებაც გადაეცათ. დღეს ჭიათურაში დავარიგეთ ეტლები, ვიყავით თვითონ მუნიციპალიტეტის შენობაში, ვიყავით რამდენიმე სოფელში. ეხლა თეატრის კულტურის სახლში იყო შეხვედრა, ძალიან დიდი კონცერტი ვიხილეთ. მე ვერ ვიტყოდი, რომ ესენი არის რამე შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები არიან. პირიქით, საოცარი კონცერტი ვიხილეთ. მინდა მიულოცო პირველ რიგში დევანდელი დღე შეზღუდული უნარის მქონე ადამიანებს, მართლაც მათი არსებობა ამ ქვეყანაზე თითოეული ჩვენთან განიცვის საზოგადოებისთვის არ აქვს მნიშვნელობა. ხელისუფლების წარმომადგენელია თურქეთი მოქალაქე. ეს არის ჩვენი ვალდებულება ყველას, რომ ასეთ ადამიანებს რა თქმა უნდა გვერდში დაუგეთ და მათი ინტეგრირება საზოგადოებაში სრულყოფილად მოხდეს. ბავშვი დაიბადა თანდაყოლილი ცერებრალური დამპლით და რა ვიცი, ვერასდროს ვერ დადიოდა და მუდმივად საჭიროებს ამ ეტლს დაბადებიდან.